საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო თიბისი ბანკის დამფუძნებლებისთვის ბრალის წარდგენას ეხმაურება. საელჩო ხაზს უსვამს, რომ შეერთებული შტატები მხარს უჭერს ანაკლიის პორტის პროექტს, რომელიც ამერიკული ინვესტიციის მნიშვნელოვანი წყაროა საქართველოში. ჩვენ კვლავ მხარს უჭერთ ანაკლიის პორტის პროექტს, რომელიც ამერიკული ინვესტიციის მნიშვნელოვანი წყაროა საქართველოში და რომელსაც აქვს პოტენციალი ხელი შეუწყოს ქვეყნის ეკონომიკურ ზრდას, ნათქვამია საელჩოს განცხადებაში.